კამიკაძე სახმელეთო რობოტები, ოკეანეში მოქმედი საზღვაო დრონები, ძველი თვითმფრინავები, რომლებიც დრონების დედა ხომალდებად გადააკეთეს. ფრანკენშტეინის ჰიბრიდული საჰაერო თავდაცვის სისტემები. უკრაინის მიერ რუსეთის წინააღმდეგ ომის დროს შემუშავებული სამხედრო ინოვაციების სია მართლაც შთამბეჭდავია და მუდმივად ფართოვდება. სრულიად ახალი მაღალტექნოლოგიური სისტემებიდან დაწყებული, ანტიკვარიატისთვის ახალი სიცოცხლის შთაბერვით დამთავრებული, ქვეყანა მუდმივად პოულობს ახალ გზებს, რომ ბევრად უფრო დიდ მოწინააღმდეგეს შეუტიოს. როდესაც უკრაინა აძლიერებს საშუალო და გრძელ მანძილზე დარტყმების კამპანიას რუსეთის მიერ ოკუპირებულ ტერიტორიებზე და რუსეთის სიღრმეში, ქვეყანა ექსპერიმენტებს ატარებს ამ დარტყმების მანძილის შეუმჩნევლობისა და მომაგტინებლობის გასაზრდელად. და ახლა ისინი წარსულს. კებდოთ კი პირველ მსოფლიო ომს უბრუნდებიან, რათა ძველი ტექნოლოგიის, ბუშტების, ახალი დანიშნულებით გამოყენების გენიალური გზა აღმოაჩინონ. ხოლო ახლა უკრაინა მათ დრონების დედაგემებად იყენებს. ტექნოლოგია ჭკვიანია, პრაქტიკულია და ჩანს, რომ სერიოზულ პრობლემას შეუქმნის რუსეთის საჰაერო თავდაცვას. აი როგორ იყენებს უკრაინა ბუშტებს დრონების გამშვებ პლატფორმებად და რატომ არის ეს ასეთი ეფექტური იდეა? ბოლო კვირებში ოკუპირებულ ტერიტორიებზე რუსეთის ლოგისტიკა მძღოლებისთვის ნამდვილ გამოცდად იქცა. M14 და H820 ავტომაგისტრალები, რომლებიც აკავშირებს ოკუპირებულ კირიმსა და ხერსონს, ზაპოროჟიეს, დონეცკისა და ლუგანსკის ოლქებს რუსეთის მატերիկთან, ფართო სასიკვდილო ზონებად იქცა. სრულყოფილი ახალი უკრაინული დრონები, როგორიცაა თანამედროვე ნახევრად ავტონომიური ჰორნეტი და BB2, თითქოს სურვილისამე ანადგურებენ რუსულ ჯავშან ტექნიკას, საწვავის ცისტერნებს, სამხედრო სატვირთოებს და სხვა ტექნიკას. უკრაინას რა თქმა უნდა სურს ეს სასიკვდილო ზონა კიდევ უფრო გააფართოოს რუსეთის ტერიტორიაზე, მაგრამ ისინი შეზღუდულნი არიან ამ საშუალო რადიუსის დრონების მოქმედების მანძილით, რომელიც როგორც წესი დაახლოებით 125 მილს შეადგენს. ამიტომ უკრაინის სამხედროები იკვლევენ გზებს, თუ როგორ გაახანგრძლივონ მოქმედების რადიუსი. მაგალითად, ჰორნეტის მსგავსი დრონების რუსეთის მიერ კონტროლირებად ტერიტორიაზე უფრო ღრმად შეყვანით და იქიდან გაშვებით. და ერთ-ერთი ყველაზე პერსპექტიული გზა აღმოჩნდა ჰელიუმის ბუშტების გამოყენება, რომლებიც ცხელი ჰაერის ბუშტების ნათესავებია. ბოლო დროს გავრცელებულ კადრებში ჩანს, როგორც ცდიან უკრაინელი კონსტრუქტორები ჰორნეტის ბუშტის საშუალებით გაშვებას. ჰელიუმით სავსე ბუშტმა 4,6 ფუტიანი ჰორნეტი დაახლოებით 27,000 ფუტის სიმაღლეზე აიყვანა ჰაერში, სანამ ავტომატურად გაუშვებდა მას. შემდეგ ჰორნეტმა დამოუკიდებლად დაიკავა სტაბილური მდგომარეობა და დაიწყო სრიალი. საბოლოოდ კი გაშვების წერტილიდან დაახლოებით 26 მილის მოშორებით დაეშვა და იქ დაეშვა. გარდა ამისა, გავრცელებული ინფორმაციით, ჰორნეტს დაშვებისას ბატარეის 95% დამუხტვა ჯერ კიდევ შენარჩუნებული ჰქონდა. პრაქტიკაში ეს ნიშნავს, რომ 26 მილზე სრიალის შემდეგ დრონს ჯერ კიდევ შეეძლო თითქმის მთელი თავისი მანძილის დაფარვა ბორტზე არსებული ძრავით. ეს თამაშის წესებს ცვლის. დრონის ზუსტი ოპერაციული მანძილი ჯერ კიდევ გასაიდუმლოებულია, მაგრამ შეფასებით ის დაახლოებით 93 მილს შეადგენს, როცა მასზე 9-11 ფუნტის ტვირთია. მაგრამ თუ მას ბუშტიდან გაუშვებთ და ძრავის ჩართომდე სრიალს მისცემთ საშუალებას, მისი მანძილი მნიშვნელოვნად იზრდება. სწორ პირობებში ის შეიძლება გაორმაგდეს კიდეც. ეს მნიშვნელოვნად გააფართოებს განადგურების ზონას, სადაც უკრაინულ დრონებს შეუძლიათ რუსული ლოგისტიკისა და უძრავი სამიზნეების განადგურება. რაც უფრო ღრმად შეძლებენ ამ რეიდების განხორციელებას, მით უფრო დასუსტებიან რუსული ძალები, როცა ისინი შეეცდებიან ნაცრისფერი ზონის გადაკვეთით შეტევების დაწყებას. და თუ ქარები ხელსაყრელი იქნება, ბუშტებზე დამაგრებული ჰორნეტები კიდევ უფრო შორს მიაღწევენ. ქარის მიმართულებისა და სიმაღლის გამოყენებით ბუშტებს შეეძლებათ ბევრად უფრო შორს იმოგზაურონ დრონების გაშვებამდე, ხოლო გაშვებული დრონები შემდეგ კიდევ უფრო შორს იფრენენ, სანამ ძრავებს ჩართავენ საბოლოო დაშვებისათვის. გაშვების პროცესი გავრცელებული ინფორმაციით ავტომატიზებულია და შეიძლება გააქტიურდეს წინასწარ განსაზღვრული სიმაღლის, გეოფენსინგის პარამეტრების ან ტაიმერის მიხედვით, ან ოპერატორის უშუალო ჩარევის გარეშე. დაამატეთ Starlink-ის ტერმინალი და მოქმედების არეალი კიდევ უფრო იზრდება. სწორედ ამას აკეთებს უკრაინა. ჰორნეტებს უკვე რამდენიმე თვე არას დამონტაჟებული აქვს Starlink-ის ტერმინალები. ტერმინალები მათ უზრუნველყოფს ზუსტი რეალურ დროში მანევრირებით და ვიზუალური დამიზნებით პირდაპირ შეჯახებამდე. ეხლა ბუშტის მაღალი სიმაღლიდან გაშვების, ავტომატური გათავისუფლების, სრიალისა და Starlink-ის მართვის კომბინაცია ნიშნავს, რომ ჰორნეტის მოქმედების რადიუსი თეორიულად უსასრულოდ შეიძლება გაიზარდოს. მაგრამ თუნდაც მოკლე დისტანციებზე ბუშტით გაშვების მეთოდი უკრაინელ ოპერატორებს კიდევ ერთ მნიშვნელოვან უპირატესობას აძლევს. მეტი ძალა მაშინ, როცა ეს ნამდვილად მნიშვნელოვანია. რადგან ბუშტით გაშვებისას ფრენის დიდ ნაწილს სრიალში ატარებს, ჰორნეტი ინახავს ენერგიის უმეტეს ნაწილს, რთული მანევრებისთვის, როცა მიზანს უახლოვდება, ან სწრაფად რომ გაზარდოს სიჩქარე დარტყმის საბოლოო ფაზაში. ეს უნდა გაზარდოს მისი ასაფეთქებელი ძალა და მნიშვნელოვნად გაართულოს მისი ჩამოგდება. ეხლა როგორც ადრე აუნიშნეთ, უკრაინაც ცდის სხვა მეთოდებს დრონების ჰაერიდან გაშვებისათვის. ეს მოიცავს გაშვებას უფრო დიდი დრონებიდან, ან ისეთი თვითმფრინავებიდან, როგორიცაა მოძველებული AN-28.
მაგრამ ამ სხვა სისტემებთან შედარებით ბუშტებს კიდევ ერთი ძალიან სასარგებლო უპირატესობა აქვთ. 2026 წლის ელექტრონულად გადატვირთულ საბრძოლო ველზე. მნიშვნელოვნად შემცირებული აღმოჩენის შესაძლებლობა. Hornet-ი უკვე ქმნის რადარზე ძალიან მცირე ანარექს და უმნიშვნელო თბურ კვალს, როცა ძრავი გამორთულია. ბუშტის რადარზე ანარეკლი და თბური კვალი ისეთივე მცირეა თუ არა უფრო მცირე. ასე რომ ბუშტისა და Hornet-ის კომბინაცია რუსეთისთვის აღმოჩენის თვალსაზრისით უკიდურესად რთულია, მათ შორის სრიალის ფაზაშიც. დრონით დატვირთული ბუშტი რეალურად შეძლებს ჩუმად გაიაროს რუსეთის წინახაზის რადარებსა და სენსორებს, სანამ Hornet-ს გაუშვებს, რითაც რუსებს უკანა ხაზებში სრულიად მოულოდნელად დაატყდება თავს. მაგრამ თუნდაც ბუშტი აღმოაჩინონ, იმ სიმაღლეზე რუსებისთვის მისი ჩამოგდება ძალიან რთულია, მით უმეტეს მანამდე, სანამ Hornet-ს გაუშვებს. რადგან 27,000 ფუტის სიმაღლეზე ის იყენებს დიდ ხვრელს რუსეთის ანტიდრონული თავდაცვის სისტემებში. ეს თავდაცვა ფენებადაა განლაგებული და მათი ეფექტურობა მკაცრად განისაზღვრება სიმაღლით. თხვიანფრქვევები და ავტომატური ქვემეხები დომინირებენ დაახლოებით 1 მილის ქვემოთ, ხოლო იოლკას მსგავსი ჩამჭერი დრონები სულ უფრო ხშირად გამოიყენება, დაახლოებით 3 მილამდე სიმაღლეზე. ამაზე უფრო მაღლა ამ ეტაპზე რუსეთს რეალურად მხოლოდ ძვირადღირებული საზენიტო რაკეტები აქვს, მაგალითად პანცირის, ტორის, S-300-ისა და S-400-ის სისტემებიდან. თუ მათ შეუძლიათ ბუშტზე დამიზნება, რაც დიდი კითხვაა, როგორც ცოტა მოგვიანებით ვნახავთ, ალბათ ეფექტურები იქნებიან Hornet-ისა და მისი ბუშტის მატარებლის ჩამოგდებაში. მაგრამ ბუშტისა და დრონის კომბინაციასთან შედარებით უზარმაზარი ფასია. ეს რაკეტები საკმაოდ ძვირი ღირს. ისევე რთულია რუსული რაკეტების რეალური ფასის გაგება, როგორც მათი სხვა აღჭურვილობის შემთხვევაში. ამაზე გავლენას ახდენს ლეგენდარული რუსული გაუმჭვირვალობა, რაკეტების მუდმივი განახლება, თუნდაც ერთსა და იმავე პარტიაშიც კი და დასავლური მედიის გადაჭარბება. მაგრამ მათი ღირებულება შეფასებით თითოეულზე 100,000-დან რამდენიმე მილიონ დოლარამდე მერყეობს, კონკრეტული რაკეტისა და სისტემის მიხედვით. შედარებისთვის ერთი Hornet-ის ღირებულება შეფასებით 5,000-დან 15,000 დოლარამდეა, ხოლო ბუშტები მზასახით თითო 450-დან 1,200 დოლარამდე ღირს. ეხლა სტანდარტული მეტეოროლოგიური ბუშტებით Hornet-ის გადატანა შეუძლებელია, რადგან მას აქვს 8,8-დან 11 ფუნტამდე საბრძოლო ქობინი და საერთო გაშვების წონა დაახლოებით 33 ფუნტია. ბუშტები, რომლებიც ჩვეულებრივ გამოიყენება სამეცნიერო და მეტეოროლოგიური მიზნებისთვის, ძალიან პატარაა. მათი წონა დაახლოებით 70 უნციამდეა და შეუძლიათ მხოლოდ რამდენიმე ფუნტის ტვირთის გადატანა. უკრაინას სჭირდება უფრო დიდი და გამძლე მოდელები, რომელთა წონა 166 უნციამდეა და შეუძლიათ Hornet-ის წონის ატანა ისე, რომ ძალიან დაბალ სიმაღლეზე არ გასკდნენ. საბედნიეროდ ისინი კომერციულად საკმაოდ ფართოდ ხელმისაწვდომია, თუმცა აბა იმ მზარდი რაოდენობით, რაც უკრაინას სჭირდება. კიდევ უფრო სასიხარულოა, რომ როგორც ცოტა მოგვიანებით გავიგებთ, ერთმა უკრაინულმა მწარმოებელმა ამ დანაკლისის შესავსებად ჩაერთო. ბუშტები იდეალურად უნდა შეივსოს ჰელიუმით, რაც ხარჯებს ზრდის. 33 ფუნტიანი ტვირთის ასაწევად გაშვებისას დაახლოებით 530-დან 635 კუბურფუტამდე ჰელიუმია საჭირო. ეს უნდა უზრუნველყოს დამატებითი ამოტივტივება, რომელიც საჭიროა სასურველი ასვლის სიჩქარის 13-დან 16.4 ფუტამდე წამში მისაღწევად. წლის დასაწყისში ჰელიუმის ფასი სტაბილურად იყო დაახლოებით $300 1000 კუბურფუტზე, რაც ნიშნავს, რომ თითოეული Hornet-ის აწევა ჰელიუმში $200 ნაკლები დაждდებოდა. დღეს ეს ფასი გაორმაგებულია და შეიძლება კიდევ უფრო გაუარესდეს. ყველაზე თვალსაჩინო მიწოდების ჯაჭვის შეფერხება, რომელიც გამოწვეულია აშშ-სა და ისრაელის ოპერაცია ეპიკური რისხვის მიერ ირანზე თავდასხმით, ენერგეტიკაშია, ანუ ნავთობსა და ბუნებრივ აირში. ირანის მიერ ჰორმუზის სრუტის გახანგრძლივებულმა ჩაკეტვამ და აშშ-ის მცდელობებმა ირანის ბლოკადის გარღვევის მიზნით გამოიწვია ტანკერების მოძრაობის მკვეთრი შენელება მსოფლიოს ყველაზე დატვირთულ ენერგეტიკულ მარშრუტზე, რასაც შეიძლება მხოლოდ ძალიან მსუბუქად უწოდო მოძრაობის წვეთოვანი ნაკადი. ორივე საქონელზე ფასების მკვეთრი ზრდა მოხვა. ამას ტენდენცია აშკარად ზემოთ არის მიმართული. თავრობები და მომხმარებლები ძლიერ ზიანდებიან, რადგან ფასები იზრდება და მარაგები იკლებს. მაგრამ სპარსეთის ყურეში მხოლოდ ნავთობისა და გაზის პროდუქტები არ არის თითქმის გაგუდვამდე შეზღუდული. ასევე სულ უფრო იზღუდება მათი ქვეპროდუქტების, როგორიცაა ჰელიუმი და ამონიუმის საფუძველზე დამზადებული სასუქი მიწოდება. შედეგად ჰელიუმის ფასები გაორმაგდა, რაც პროგრამისტვის პრობლემებს ნიშნავს, თუნდაც სპარსეთის ყურეში არსებული ჩიხი ხვალვე მოგვარდეს. ასე რომ უკრაინას შეიძლება მოუწიოს წყალბადზე გადასვლა, თუ მიწოდება კიდევ უფრო შემცირდება და ფასები გაიზრდება. ერთი შეხედვით ეს არც ისე ცუდად ჟღერს. წყალბადი დაახლოებით 8%-ით მეტ ამწევდალას იძლევა, ვიდრე ჰელიუმი. 33 ფუნტიანი ტვირთისთვის ეს უკრაინას მისცემს ან უფრო პატარა ბუშტის გარს, ან უფრო მაღალ სიმაღლეზე ასვლის შესაძლებლობას იგივე ზომის ბუშტით. წყალბადი ასევე ბევრად იაფია და არც ერთი ომი მტვრიან შორეულ მიწებზე ამას ალბათ არ შეცვლის.
ის შეიძლება ადგილზე დამზადდეს წყლის ელექტროლიზით სტანდარტული ელექტროენერგიის გამოყენებით, ან მარტივად შეძენილ იქნას დიდი რაოდენობით, რაც გამორიცხავს დამოკიდებულებას მოწყვლად გლობალურ მიწოდების ჯაჭვებზე და ამცირებს გაზის ხარჯებს უმნიშვნელო დონემდე. ნაკლოვანება ისაა, რომ წყალბადი ასევე ბევრად უფრო საშიშია. წყალბადს აქვს ჰაერთან აალებადი ნარევის ყველაზე ფართო დიაპაზონი ყველა გაზს შორის აცეტილენის გარდა. ის ძალიან აალებადია და შეიძლება თვითონვე აინთოს დაბალი ანთების ენერგიით. წყალბადის ალი ასევე ძნელად შესამჩნევია, რაც ართულებს წყალბადის ხანძრის ჩაქრობის პროცესს. მიუხედავად იმისა, რომ ღია სივრცეში ის ბევრად ნაკლებად საშიშია, რადგან სწრაფად ადის ზევით და ანთებამდე იფანტება, მისი მოპყრობა გაცილებით ფრთხილადაა საჭირო, განსაკუთრებით მაშინ, როცა ავსებ ბუშტს, რომელიც ძლიერ აფეთქებად საბრძოლო ქობინს ატარებს. მაგრამ რომელი გაზითაც არ უნდა ავსებდეს უკრაინა თავის ბუშტებს, ბუშტის, გაზისა და ჰორნეტის საერთო ღირებულება 8,000-დან 20,000 დოლარამდე მერყეობს, მაშინ როცა რუსული ჩამონგდები რაკეტის ფასი 100,000-დან 2 მილიონ დოლარამდეა. სხვაობა აშკარაა და ჰორნეტებისა და ბუშტების დამზადება ბევრად უფრო სწრაფია, ვიდრე რაკეტის წარმოება. ეს ნიშნავს, რომ როცა უკრაინა გაზრდის წარმოებას და დახვედს ოპერაციებს, რუსებისთვის მათი ჩამოგდება ამ გზით სწრაფად ისეთივე არამიზანშეწონილი გახდება, როგორც უკრაინისთვის ან აშშ-ისთვის შაჰიდის დრონების ჩამოგდება პატრიოტით ან აირის T რაკეტებით. თუ უკვე ასე არ არის, რუსეთს საჰაერო თავდაცვის რაკეტების მარაგი უკვე სერიოზულად ამოწურულია, ასე მიიჩნევენ. ნიშნულოვანი ამბები, შესაბამისი ფაქტები, მკვეთრი ანალიზი, სწორედ ამას იპოვით The Military Show-ზე. მოიწერეთ არხი ყოველდღიური განახლებებისა და სამხედრო თემების სიღრმისეული ანალიზისთვის. ეხლა როცა ყველაფერს ერთად უყურებთ, ბუშტით გაშვებული დრონი ისეთი იდეალური გადაწყვეტაა ამ პრობლემისთვის, რომ გიგვირს, რატომ არავის უფიქრია ამაზე აქამდე. როგორც ძველი გამონათქვამი ამბობს, საჭიროება გამოგონების დედა. მას შემდეგ, რაც უკრაინას მაღალტექნოლოგიური ომის ეპოქაში პირველი დიდი ომი დაატყდა თავს, იძულებული გახდა ინოვაციური გადაწყვეტილებები მოეძებნა და გამოწვევისთვის არაერთხელ გაეცა პასუხი. სამართლიანობისთვის უნდა ითქვას, რომ ჩინეთიც ატარებს ექსპერიმენტებს ბუშტით გაშვებულ დრონებზე, თუმცა სხვა ტექნოლოგიურ დონეზე და სხვა მიზნებისთვის. 2024 წლის ბოლოსა და 2025 წლის დასაწყისის კადრები აჩვენებს, რომ ჩინეთმა წარმატებით გამოსცა და მაღალი სიმაღლის ბუშტები, როგორც პლატფორმა ჰიპერბგერითი დრონების, როგორიცაა MD-19 და MD-2 გასაშვებად. ეს ბუშტები ბევრად უფრო დიდია, ვიდრე ის ბუშტები, რომელსაც უკრაინა იყენებს და დრონებს თითქმის კოსმოსურ სიმაღლეზე, დაახლოებით 12.5-დან 18.5 მილის სიმაღლეზე აღყავს გაშვებამდე. სიმაღლის გამოყენების ნაცვლად საშუალო მანძილის დრონების სიშორის გასაზრდელად. აქ მიზანია ამ ულტრასწრაფი და გრძელ მანძილზე მოქმედი დრონებისთვის მნიშვნელოვანი უპირატესობა მიეცეს სიმაღლესა და პოტენციურ ენერგიაში, სანამ ისინი ძრავებს აანთებენ. ჩინეთის კვლევითმა ინსტიტუტებმაც აჩვენეს შესაძლებლობა, რომ ერთ დიდი ბუშტიდან მიკროდრონების ჯგუფები გაუშვან, რომლებიც სრიალით გადაადგილდებიან. ეს გავს იმას, როგორც უკრაინა იყენებს ბუშტებს ჰორნეტთან ერთად, მაგრამ აქაც ბევრად უფრო დიდ ბუშტს იყენებენ. ჩინეთის ტესტებში ბუშტმა, რომელსაც 320 ფუნტიანი ტვირთის ტარება შეუძლია, ათეულობით პატარა GPS-ით მართვადი პლანერი გაუშვა, რომლებიც განკუთვნილია სენსორების განაწილებისთვის ან მასიური შეტევებისთვის. ეს 10-ჯერ მეტია, ვიდრე იმ ბუშტების ტევადობა, რომელსაც უკრაინა იყენებს. დამატებითი ზომა ჩინურ ბუშტებს ბევრად უფრო დიდ ტევადობას აძლევს, მაგრამ ამის სანაცვლოდ ისინი ბევრად უფრო შესამჩნევი ხდება და შესაბამისად უფრო ადვილად დასაგდებია. ამის მიუხედავად შეიძლება პარადოქსულად ჟღერდეს, მაგრამ ჰელიუმის ან წყალბადის ბუშტის ჩამოგდება ისეთი მარტივი არ არის, როგორც ჩანს. ეს არ არის თხელი რეზინის სადღესასწაულო ბუშტები, რომლებიც ნემსით ან კატას ფჭყალით შეიძლება გასკდეს. ორივეს კონცეფცია იდენტურია. ბუშტი არის სტომარა, რომელიც სავსეა ძალიან მსუბუქი აირით, რაც მას ჰაერში აჩერებს. მაგრამ პროფესიონალური ბუშტები, როგორც უკრაინასა და ჩინეთში გამოიყენება, ჩვეულებრივ დამზადებულია ძალიან თხელი, მოქნილი მასალისგან, როგორიცაა ლატექსი, პოლიეთილენი ან მაილარი. იფიქრებდით, რომ რადგან ეს მასალები მაინც საკმაოდ თხელია, მათი ჩამოგდება შედარებით მარტივი იქნებოდა გამანადგურებლის ტყვიან-ფრქვევის შემთხვევითი გასროლით, მაგრამ ეს სულაც არ არის ასე. მათი ჩამოგდება შეიძლება რთული იყოს მაშინაც კი, როცა ზუსტი საჰაერო რაკეტები გამოიყენება. ალბათ გახსოვთ ჩინური ჯაშუშური ბუშტი, რომელიც რამდენიმე წლის წინ აშშ-ს თავზე გადაადგილდებოდა და დიდი მედია აჟიოტაჟი გამოიწვია. ბოლოს ის ჩამოაგდეს აშშ-ს F-22 რაპტორიდან გაშვებული საჰაერო რაკეტით. მაგრამ 1988 წელს კანადამ დაახლოებით 1000 ტყვია ესროლა ამინდის ბუშტს და მაინც ვერ მოახერხა მისი განადგურება. აღმოჩნდა, რომ ბუშტის თხელი მასალა არ ააქტიურებს უმეტეს ფიუზებს, რომლებიც ანტისაჰაერო რაკეტებში გამოიყენება, ხოლო ბუშტის ჭრა ქვემეხით ან ტყვიან ფქვევით მაღალ სიმაღლეზე მას ვერ ჩამოაგდებს. ყოველ შემთხვევაში სწრაფად მაინც არა. მაღალ სიმაღლეზე მცირე წნევის სხვაობის გამო გაზი ძალიან ნელა გამოვა. ბუშტი საბოლოოდ ჩამოვარდება, მაგრამ ამას შეიძლება რამდენიმე დღე დასჭირდეს. ამ დროისთვის მისი გაშვებული დრონის დარტყმის შედეგების კადრები ალბათ უკვე მთელ ინტერნეტს მოედება.
რა თქმა უნდა, არც ერთი სისტემა ან ტექნოლოგია არ არის სრულყოფილი და ბუშტებსაც საკუთარი სირთულეები აქვთ. პირველ რიგში ისინი ქარის ნებაზე არიან დამოკიდებული. უკრაინა მათ მხოლოდ მაშინ გამოიყენებს, როცა ქარი სასურველი მიზნისკენ უბერავს. იქნება ეს ყირიმი თუ მოსკოვი. ეს სერიოზულად ზღუდავს იმ მომენტში ხელმისაწვდომი სამიზნეების რაოდენობას. არ აქვს აზრი ბუშტის გაშვებას ყირიმისკენ თუ ჰაერის დინებები მას შავ ზღვაში წაიღებს ან პირდაპირ უკან დაგიბრუნებს. ახლა ქარის მიმართულებები უკრაინასა და რუსეთს შორის ძლიერ სეზონურია და რეგიონალური. დინება იცვლება დასავლეთისკენ, ანუ რუსეთისკენ და აღმოსავლეთ ჩრდილოეთისკენ, ან უკრაინისკენ, ან სამხრეთისკენ, დამოკიდებულია თვეზე და გეოგრაფიულ განედზე. საბედნიეროდ ქარი ძირითადად უკრაინას აძლევს ხელს. ოქტომბრიდან მარტამდე ატლანტიკური ციკლონები ჰაერის მასებს ევროპიდან უკრაინის გავლით რუსეთში გადაადგილებენ. ეს ნიშნავს, რომ ბუშტები, რომლებიც გაშვებულია კიევიდან, ჩერნიგოვიდან და სუმიდან, ვოიკოვის ღერძის ჩრდილოეთით მდებარე ქალაქებიდან, უნებრივად გადაინაცვლებენ მოსკოვის, როსტოვისა და ცენტრალური რუსეთის მიმართულებით. ღერძის სამხრეთით კლიმატოლოგიური საზღვარი, რომელიც უკრაინას ორ განსხვავებულ ქარის ზონად ყოფს. ბატონობელი ქარი ოკუპირებული ტერიტორიებისა და უკრაინის მიმართულებით უბერავს. უკრაინას მხოლოდ შემოდგომაზე აქვს რეალური შესაძლებლობა ბუშტების ყირიმის მიმართულებით გაშვებისათვის, როცა ქარები როგორც წესი დასავლეთიდან უბერავს, მაგრამ ეს სქემა ქვიან გაზაფხულსა და ზაფხულში საპირისპიროდ იცვლება. ჩრდილოეთ უკრაინიდან გაშვების შესაძლებლობები ალბათ ძალიან იშვიათი იქნება, რადგან ბატონობელი ქარები როგორც წესი ჩრდილოეთიდან ან ჩრდილო-აღმოსავლეთიდან უბერავს, ანუ რუსეთიდან უკრაინისკენ. თუმცა სამხრეთ უკრაინაში, სტეპებსა და სანაპიროზე ჩრდილოეთიდან და ჩრდილო-აღმოსავლეთიდან ქარები ჭარბობს, რაც ჰაერს სამხრეთისკენ, შავი ზღვისა და ყირიმის მიმართულებით უბიძგებს. ასე რომ, სავარაუდოდ ბუშტების გაშვების შეტევებს ჩრდილოეთიდან ცენტრალური რუსეთისკენ ვიხილავთ შემოდგომაზე, ზამთარსა და ადრე გაზაფხულზე, ხოლო ყირიმი და სამხრეთ ოკუპირებული ტერიტორიები წლის დანარჩენ პერიოდში უფრო მეტად დაზარალდებიან. ამის მიუხედავად, ნიმუშები 27,000 ფუტის სიმაღლეზე ისეთივე არ არის, როგორიც მიწაზე. ზემოთ ქარები როგორც წესი უფრო ძლიერია და მთელი წლის განმავლობაში უფრო სტაბილურად დასავლეთიდან უბერავს, რაც გამოწვეულია ჯეტსტრიმით. ასე რომ, შეიძლება წლის განმავლობაში ღერძის ორივე მხრიდან გაშვებები რუსეთის სხვადასხვა წერტილში შესაძლებელი იყოს. ეხლა შეიძლება გაიფიქროთ, საერთოდ როგორ მოუვიდა უკრაინას თავში იდეა, რომ დრონების გასაშვებად ბუშტები გამოეყენებინა. ალბათ ეს იდეა არც ისე უცნაური იყო, რადგან ომის განმავლობაში ბუშტებს სხვა მიზნებისთვისაც კარგად იყენებდნენ. უკრაინაში ბუშტების ყველაზე გავრცელებული გამოყენება იგივეა, რაც ბუშტების ყველაზე გავრცელებული გამოყენება იყო მას შემდეგ, რაც სამხედროებმა მათი გამოყენება 200 წლის წინ დაიწყეს. ჰაერიდან დაზვერვა. დღემდე სადამკვირვებლო ბუშტები უნიკალურ როლს ასრულებენ, როგორც ამაღლებული სადამკვირვებლო პლატფორმა მტრის გადაადგილების დასაკვირვებლად. ტექნოლოგიები, რომლებსაც ისინი იყენებენ, საუკუნეების განმავლობაში მნიშვნელოვნად განვითარდა, მაგრამ ძირითადი სარგებელი, რომელსაც სადამკვირვებლო ბუშტები იძლევა, უცვლელი დარჩა. მათი პირველი დადასტურებული სამხედრო გამოყენება მოხდა საფრანგეთის რევოლუციური ომების დროს. 1784 წელს ლერუსის ბრძოლაში ფრანგულმა აეროსტატიკურმა კორპუსმა გამოიყენა მიბმული ბუშტი ლამფანი ავსტრიული ჯარების პოზიციების დასაკვირვებლად, რაც ფრანგების გამარჯვებაში წვრილს შეიტანდა. ტექნოლოგია სწრაფად გავრცელდა, ისევე როგორც ბუშტის სახელიც. ამერიკის სამოქალაქო ომის დროს 1860-იანი წლების დასაწყისში კავშირის არმიის ბუშტების კორპუსი მართავდა 7 წყალბადის ბუშტს, მათ შორის ინტრებიც, რომელსაც სახელი უფრო ადრინდელი ფრანგული სადაზვერო ბუშტის მიხედვით დაერქვა. ბუშტები ტელეგრაფის საშუალებით რეალურ დროში აწვდიდნენ სადაზვერო ინფორმაციას და артиლერიის ცეცხლს უპრეცედენტო სიზუსტით მართავდნენ, რაც ავიაციის ომში ორგანიზებულად გამოყენების პირველი შემთხვევა იყო. მაგრამ პირველი მსოფლიო ომი სამხედრო ბუშტების ოქროს ხანა იყო. ორივე მხარე დასავლეთის ფრონტზე ათასობით დამაგრებულ სადაზვერო ბუშტს იყენებდა. ისინი იმდენად მნიშვნელოვანი იყო, რომ მათი ჩამოგდება მებრძოლი პილოტებისთვის ერთ-ერთ მთავარ ამოცანად იქცა. ხოლო ბუშტებში მყოფი დამკვირვებლები ხშირად პარაშუტით ხტებოდნენ, როცა ბუშტებს ანთებადი ტყვიებით ანთებდნენ. დღეს უკრაინის სადაზვერო ბუშტები იგივე როლს ასრულებენ, მაგრამ ადამიანების ნაცვლად ელექტრონიკით, პარაშუტით ან მის გარეშე ახორციელებენ დაკვირვებას. უკრაინა ფართოდ იყენებს დამაგრებულ ბუშტებს, რომლებიც ასევე ცნობილია როგორც აეროსტატები საჰაერო რეტრანსლატორებად, რათა დაძლიოს რუსეთის ელექტრონული ომის, ანუ EW-ის ჩარევა. ფაქტობრივად ბუშტები ტაქტიკურ რადიოებს 500-დან 1000 მეტრის სიმაღლეზე წევს, რაც საშუალებას აძლევს სახმელეთო დანაყოფებს უსაფრთხო კომუნიკაცია 100 კილომეტრზე მეტ მანძილზე შეინარჩუნონ. ეს საშუალებას აძლევს მეთაურებს მართონ FPV დრონები და კოორდინაცია გაუწიონ артиლერიას, მაშინაც კი როცა ისინი ღრმა ხეობებში ან ურბანულ ზონებში იმყოფებიან, სადაც ხილვადობა შეზღუდულია. რადგან რელე ჰაერშია განთავსებული, ის ნაკლებად მზნობიარია ხმელეთიდან განხორციელებული ჩახშობის მიმართ, რომელიც ჩვეულებრივ დაბალ სიმაღლეზე გამავალ სიგნალებს უშლის ხაზს. ეს შეიძლება გადამწყვეტი მნიშვნელობის იყოს ადგილზე.
მაგალითად, უკრაინის შეჭრის დროს რუსეთის კურსკის რეგიონში 2024-2025 წლებში ამ ბუშტებმა უზრუნველყვეს ერთადერთი სტაბილური საკომუნიკაციო არხი უკანდახეული უკრაინული დანაყოფებისთვის, როდესაც სახმელეთო ქსელები გადატვირთული ან დაბლოკილი იყო. უკრაინა ასევე იყენებს ბაგირით დამაგრებულ ბუშტებს, როგორც მუდმივ თვალებს ცაში, სამიზნის ტრიანგულაციისთვის. მიმართულების მაძიებელი ანტენებით აღჭურვილი ბუშტები შეძლებენ მტრის უპილოტო აპარატების ოპერატორების ადგილმდებარეობის ტრიანგულაციას მათი საკონტროლო სიგნალების დაფიქსირებით 56 მილამდე მანძილიდან. ეს უკრაინულ არტილერიას საშუალებას აძლევს სამიზნე დაირჩიოს პილოტები და არა მხოლოდ დრონები. უკრაინა ასევე იყენებს დრონებს სამიზნის ტრიანგულაციისთვის, მაგრამ განსხვავებით ბატარეაზე მომუშავე დრონებისგან, რომლებიც რამდენიმე საათში უნდა დაბრუნდნენ ბაზაზე, ბაგირზე დამაგრებული ბუშტები სექტორზე შეიძლება დარჩნენ ერთ კვირამდე. ისინი უწყვეტ ვიდეო სიგნალსა და თერმულ გამოსახულებას აწვდიან, რათა დააკვირდნენ რუსული ჯარების გადაადგილებასა და ლოგისტიკურ ჰაბებს. ბუშტებს ასევე შეუძლიათ შეასრულონ მძიმე ელექტრონული ომისა და სიგნალების დაზვერვის ამოცანები, რომლებსაც დრონები ძალიან პატარა რომ გაუმკლავდნენ. მაგალითად, მათ შეუძლიათ ატარონ მძიმე სენსორები, რომლებიც იჭერენ რუსულ რადიოკომუნიკაციებსა და რადარის სიგნალებს და მონაცემებს აწვდიან საარტილერიო დანაყოფებს კონტრსაბატარეო ცეცხლისთვის. მაგრამ უკრაინა მხოლოდ ბუშტებით არ აკვირდება რუსებს. ისინი მათ აქტიური ელექტრონული ომისთვისაც იყენებენ. ზოგი მათგანი აღჭურვილია ყალბი GPS სიგნალების გასავრცელებლად ან რუსული მართვადი ბომბების მართვის სისტემების დასახშობად, რაც ამცირებს რუსული ავიადარქმების სიზუსტეს მნიშვნელოვან ქალაქებზე. სხვა ბუშტები აღჭურვილია რადარის რეფლექტორებით, რაც ქმნის მოჩვენებით სამიზნეებს, რომლებიც იმეორებენ თვითფრინავის ან ფრთოსანი რაკეტის სიგნატურას. ეს აიძულებს რუსული საჰაერო თავდაცვის ეკიპაჟებს, რომ ისროლონ ის ძვირადღირებული რაკეტები, რომელთა შესახებაც ადრე ვისაუბრეთ, ცარიელ ცაში, რითაც ავლენენ საკუთარ პოზიციებს და ამცირებენ მარაგებს. სრულიად უშედეგოდ. როგორც ხედავთ, უბრალო მეტეოროლოგიური ბუშტი შეიძლება ძალიან სასარგებლო ინსტრუმენტი იყოს შემოქმედებითი არმიის ხელში. მოხსენებების მიხედვით, უკრაინამ 2025 წლის შემოდგომის შემდეგ რუსულ ტერიტორიაზე 1000-ზე მეტი ასეთი ბუშტი გაუშვა სხვადასხვა მიზნებისთვის. იმ პერსპექტივით, რომ მომავალში კიდევ 1000-ობით ბუშტი გამოჩნდება, ახლა უკვე ჰორნეტის გამშვები ვარიანტებით მომარაგების ჯაჭვის კონტროლი სულ უფრო მნიშვნელოვანი ხდება. საბედნიეროდ, როგორც ადრე ვახსენეთ, ერთმა უკრაინულმა კომპანიამ ინიციატივა გამოიჩინა. ერობავოვნა აღწერილია როგორც პირველი და ერთადერთი უკრაინული კომპანია, რომელიც მასობრივად აწარმოებს სამხედრო აეროსტატებს. იუწყებიან, რომ ის უზრუნველყოფს უკრაინის ტაქტიკური ბუშტების მარაგის უდიდეს ნაწილს. იური ვესოვენის მიერ დაარსებული კომპანიის ბუშტები მსუბუქ პოლიმერებს იყენებს და შექმნილია ისე, რომ მათი გაშვება შესაძლებელია სულ რაღაც 5-დან 25 წუთში. ის ამზადებს ბუშტებს უკრაინის სხვადასხვა მოთხოვნების დასაკმაყოფილებლად, მათ შორის ისეთ მოდელებს, რომლებიც ჰორნეტის ასაწევად საკმარისად დიდია. დარჩენილია სანახავი, შეძლებს თუ არა აერობაონა მოთხოვნის დაკმაყოფილებას. მაგრამ თუ უკრაინა გააგრძელებს ამ გადაწყვეტის დახვეწასა და სრულყოფას, ნაკლებად სავარაუდოა, რომ აერობაონა კიდევ დიდხანს დარჩეს ერთადერთ კომპანიად, რომელიც უკრაინის სამხედროებისთვის ტაქტიკურ ბუშტებს ამზადებს. რა თქმა უნდა, ჩვენ დავაკვირდებით მოვლენების განვითარებას და იმედია მალე შევძლებთ საბრძოლო მოქმედებებში ბუშტებიდან გაშვებული ჰორნეტების შესახებ მოგახსენოთ, ასე რომ გამოიწერეთ არხი, რომ არაფერი გამოგრჩეთ. თუ სხვა უკრაინული ინოვაციებიც გაინტერესებთ, ნახეთ ეს ვიდეო იმის შესახებ, თუ როგორ ქმნიან ისინი რობოტების არმიას. გმადლობთ ყურებისთვის.